მაკუნა უჩანეიშვილი საერთაშორისო ფონდი კურაციო კვლევითი განყოფილების ხელმძღვანელი. COVID ნიშნავს ცხოვრების წესის შეცვლას ბოლო ერთი წლის განმავლობაში ჩემთვის პირადად და არა მხოლოდ მთელი მსოფლიოსთვის რისკის შემცველი ჩემი მოსაზრებით და ეს ბოლო ერთმა წელიწადმა განახა, რომ არის ნებისმიერი ასაკობრივი ჯგუფისთვის და ნებისმიერი ჯანმრთელობის მდგომარეობის მქონე ადამიანისთვის. თუ მასობრივად არავიცრებით და მოსახლეობის 60% მინიმუმ არ იქნება მოცული, ნიშნავს, რომ ჩვენ ვერ გავაგრძელებთ ჩვენ საქმიანობას, ვერ გავაგრძელებთ ჩვეულებრივ ცხოვრებას და ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ისევ გაუარესდება და ისევ მოგვიწევს მორიგი ლოკდაუნების გამოცხადება და ესე შეიძლება გაგრძელდეს დაუსრულებლად და მით უმეტეს ჩვენი ზომის ქვეყნისთვის, როდესაც მოსახლეობის რაოდენობა არის ცოტა, ეს არის ძალიან კრიტიკული, რომ რა შეიძლება მალე მოკლე დროში განსაზღვრულ ადგილებში მოხდეს მოსახლეობის სრული ვაქცინაცია. ვაქცინაციის გარდა სხვა გამოსავალი არ არის. ყველა უნდა იცრას საკუთარი ოჯახის, საკუთარი კეთილდღეობის, საკუთარი ქვეყნის კეთილდღეობის გულისთვის. აიცერი.